პოლიტიკური მეცნიერებების ლიტერატურაში მონაწილეობა განიმარტება როგორც ადამიანების შესაძლებლობა გავლენა მოახდინონ ქვეყანაში მიღებულ პოლიტიკურ, სოციალურ, ეკონომიკურ თუ სხვა სახის გადაწყვეტილებებზე. პოლიტიკური მონაწილეობის უფლება დემოკრატიის ცენტრალურ კონცეფციად იქცა, რომელიც ეფუძნება იმ არგუმენტს, რომ სადაც მეტია მონაწილეობა, იქ მეტია დემოკრატია. ეთნიკური უმცირესობებისთვის პოლიტიკური მონაწილეობის უფლება სპეციალურ უფლებად არის რეგულირებული საერთაშორისო ადამიანის უფლებათა დოკუმენტებში. ეს მიზეზიც არის ამ ჯგუფების განსაკუთრებული მოწყვლადობა და საჭიროებების ხარისხი. საქართველოში ეთნიკური უმცირესობების პოლიტიკური მონაწილეობა არაერთ პრობლემურ განზომილებას აწყდება. მათ შორის ერთ-ერთი პირველი განზომილება ეს არის დომინანტური პოლიტიკური და საზოგადოებრივი ჯგუფების ხედვა, რომ უმცირესობები არიან სტუმრები ამ ქვეყანაში, მეორე ხარისხოვანი მოქალაქეები და ხშირად საფრთხეც კი. გარდა ამისა, მეორე მხრივ ეთნიკური უმცირესობები სოციალურად და ეკონომიკურად განსაკუთრებით მოწყვლადები არიან საქართველოში, რასაც აძლიერებს რეგიონებში მცხოვრები ეთნიკური უმცირესობების პოლიტიკური და სოციალური გარიყულობა, ჩამორჩენილი ინფრასტრუქტურა, დაბალი ხელმისაწვდომობა სოციალურ და ეკონომიკურ სერვისებზე სახელმწიფოს მხრიდან, ასევე უნდობლობა და გაუცხოება ადგილობრივი თვითმმართველობის მხრიდან. ეთნიკური უმცირესობების დასაქმება კერძო და საჯარო სექტორში არის განსაკუთრებით პრობლემური, როგორც აქ სტატის 2019 წლის ბოლო კვლევა მოწმობს. ეთნიკური უმცირესობები ძირითადად შინამეურნეობით არიან დასაქმებულები, თვითდასაქმებულები და ეს მაჩვენებელი ქვემო ქართლის რეგიონში 51%-ია, ხოლო სამცხე-ჯავახეთში 63%-ამდე ადის. ასევე საქსტატის 2017 წლის მონაცემებით მაშინ, როდესაც საქართველოს მოსახლეობის 13.9% არის უმუშევარი, ეთნიკურ უმცირესობებში ეს მაჩვენებელი ორმაგდება. უმცირესობების პოლიტიკური მონაწილეობის მესამე პრობლემური განზომილება საქართველოში არის დაბალი წარუმატგელობა ცენტრალურ და ადგილობრივ დონეზე არჩევით ორგანოებში. საქართველოში ეთნიკური უმცირესობები საქართველოს პარლამენტში არასოდეს ყოფილან წარმოდგენილი პროპორციულად. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ პარლამენტში წარმოდგენილი უმცირესობების რაოდენობა პრაქტიკულად განახევრდა. რაც შეეხება ადგილობრივი თვითმმართველობის დონეს, 2017 წლის თვითმმართველობის არჩევნების მიხედვით იმ 6 მუნიციპალიტეტში, სადაც ეთნიკური უმცირესობები წარმოადგენენ მოსახლეობის უმრავლესობას, მხოლოდ 3 მუნიციპალიტეტის საკრებულოში არიან არაქართველი ეთნიკური ჯგუფები საკრებულოს უმრავლესობაში. საქართველოში არ არსებობს არც ერთი საკონსულტაციო მექანიზმი, სადაც უმცირესობებს შეეძლებათ რეალურად გავლენა მოახდინონ პოლიტიკურ დღესწესრიგზე, რომელიც იქნება ღია და გამჭვირვალე მექანიზმი მათი და გაზრდის მათ ჩართულობას გადაწყვეტილების მიღების პროცესში. მეხუთე და ბოლო განზომილება, პრობლემური განზომილება უკავშირდება უმცირესობათა ჯგუფებში სახელმწიფო ენის ცოდნის მხრივ არსებულ პრობლემებს. ზოგადად ენის პოლიტიკა საქართველოში ეფუძნება თემზე დაბრალების ლოგიკას და არ ითვალისწინებს იმ საკითხს, რომ ზოგადად უმცირესობებს განსაკუთრებით რეგიონებში არ მოუწოდებათ ხელი ხარისხიან განათლებაზე და ეს სისტემა დღეს არაერთი გამოწვევის წინაშე დგას. ამ პრობლემებს საპასუხოდ ქვეყანაში არ არსებობს სპეციალური მექანიზმები, რომელიც გაზრდიდა უმცირესობების წარმომადგენლობას არჩევით ორგანოებში. არ არსებობს სპეციალური მექანიზმები, რომელიც ხელს შეუწყობდა მათ დასაქმებას. ქვეყანაში არ გვაქვს განათლების სისტემაში არსებული ერთიანი ხედვა, რომელიც გაზრდიდა ხარისხიან განათლებაზე ხელმისაწვდომობას, და ასევე არ არსებობს საკონსულტაციო მექანიზმები, რომელიც ხელს შეუწყობდა უმცირესობებს დემოკრატიულად მიიღონ მონაწილეობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ამ მექანიზმების შექმნა საქართველოს ეკისრება საერთაშორისო დაღებული ვალდებულებებითაც, მათ შორის ევროპის საბჭოს ჩარჩო კონვენციის ფარგლებში, რომელსაც საქართველო 2006 წლიდან შეუერთდა. რაც შეეხება უშუალოდ არჩევით ორგანოებში მონაწილეობას, ამ მხრივ ევროპის საბჭოს წევრ ქვეყნებში არაერთი გამოცდილება არსებობს, სხვადასხვა მექანიზმები არის დანერგილი. მაგალითად, ალბანეთში, ბულგარეთში და რუმინეთში ასეთ მექანიზმად გამოყენებულია ეთნიკური ნიშნით პარტიების ჩამოყალიბება, სადაც ამ ჯგუფებს შეეძლებათ საკუთარ ინტერესები დააყენონ პოლიტიკურ დღესწესრიგში. გარდა ამისა, არსებობს დარეზერვებულის სკამების მექანიზმი, რომელსაც მუნიციპალურ ორგანოებში არჩევნების დროს იყენებენ ბოსნია-ჰერცეგოვინაში, ბულგარეთში და პოლონეთში. მესამე ესეთი გამოცდილება არჩევით ორგანოებში მონაწილეობის გასაზრდელად არის შემცირებული ან გაუქმებული ბარიერები, რომელსაც იყენებს მაგალითად გერმანია, იტალია, რუმინეთი, პოლონეთი, სერბეთი. ამასთან დეცენტრალიზაციის და გაძლიერებული თვითმმართველობის მექანიზმს მნიშვნელოვნად
მნიშვნელოვან მექანიზმად მიირჩნევენ ევროპის საბჭოს წევრი ქვეყნები პოლიტიკური მონაწილეობის გასაძლიერებლად. კიდევ ერთი განზომილება, რაც პოლიტიკურ მონაწილეობას გააჩნია, არის ეკონომიკური და სოციალური განზომილება, როდესაც ევროპის საბჭოს მრჩევათა კომიტეტი მოუწოდებს სახელმწიფოებს შექმნან სპეციალური მექანიზმები უმცირესობების დასაქმების გასაძლიერებლად, ასევე შექმნან სეგრეგირებული, ეთნიკურად სეგრეგირებული სტატისტიკური მაჩვენებლები ეკონომიკის სხვადასხვა სფეროში, გაზარდონ ხელმისაწვდომობა ჯანდაცვის და სახელმწიფო სხვა სერვისებზე, ასევე გადახედონ სახელმწიფო ენისცოდნის მხრივ არსებულ მკაც კრიტერიუმებს. საქართველოში აუცილებელია ხელისუფლება მიზრუნოს და შექმნას დემოკრატიული მონაწილეობის გზები, სადაც ამ საკითხებს, პრობლემებსა და რეკომენდაციებს ის გაითვალისწინებს და შემდგომში შექმნის იმ სპეციალურ მექანიზმებს, რაც აუცილებელია უმცირესობების პოლიტიკური მონაწილეობის გასაძლიერებლად.